მოგესალმებით, ეთერშია სამხრეთის კარიბჭის კულტურული გადაცემა „კვირის აქცენტი“. მე თემოინია საიძე ვარ. როგორ მიმდინარეობს ზამთრის სეზონი ბაკურიანში, რა სჭირდება კურორტს განსავითარებლად და რა გეგმები აქვს ბაკურიანის განვითარების სააგენტოს ახალხელმძღვანელ სეკრეტარი ნეო ჯონიკიძეს? ამ თემებზე სასაუბროდ გვერდება იგი. მოგესალმებით ქალბატონ ეკატერინე, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ვისარგებლებ შემთხვევით და გილოცავთ ყველა დღესასწაულებს. მინდა გისურვო თქვენც და სრულიად საქართველოს მშვიდობიანი და წარმატებული წელი მოგახსენებთ. მოკლე და ბოდიც გიხდით ჩემი ფორმისთვის, იმიტომ რომ გარეთ ვიყავი და ესე შემოვედი. სპორტულად ვარ, მაგრამ ნორმალურია ბაკურიანის სააგენტოს ხელმძღვანელის ამპლუაში. დიახ, საუბარი რა დავეწყოთ. გადავლილია ბაკურიანში. ზამთრის სეზონზე. ეს უკვე აქტიურ ფაზაში, ასე ვთქვათ, სეზონი. საინტერესოა, როგორ შეხვდა კურორტი დამსვენებელს და რამდენად დიდია ტურისტული ნაკადი. კი. მოგახსენებთ, ტურისტული სეზონი, ანუ ზამთრის სეზონი აქ იწყება 28 დეკემბერს, ესე 25 დეკემბრიდან და პიკი არის ხოლმე 15 იანვრის ჩათვლით, ნუ წელს 18 იანვრამდე იყო ძირითადად ძალიან ბევრი დამსვენებელი. ეხა პიკი გადავლილია. შეიძლება ითქვას, რომ ნორმალურად შეხვდა ზამთრის სეზონს ბაკურიანი, ნუ თუ არ ჩავთვლით ახლა მცირე ხარვეზები ყოველთვის არის, არ ყოფილა წყლის პრობლემა, იმიტომ საკმარისი წყლის დებეტი იყო, უთავლობა იყო და ნუ ახლა ეს ჩვენზე არ იყო დამოკიდებული და ამიამო ვერ მოხერხდა ყველა საბაგირო გზის ჩართვა, რამაც უკმაყოფილება გამოიწვია რა თქმა უნდა. დღესდღეობით ყველა საბაგირო გზა მუშაობს, მოთოვა ეს დღეები საკმაოდ ესეთი კარგი თოვლი მოგვივიდა და ვიზიტორების ნაკადიც იმდენი არ არის. ამიტომ ეხლა არის განსაკუთრებულად კარგი სიტუაცია როგორც დასვენებისთვის, ასე მოთხილამურეებისთვის, ვინც სასრიალო ჩამოდის ბაკურიანში. როგორც ყოველ წელსაც იყო ნარჩენების გატანის პრობლემა, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ეს არის 10 წლეულების დაგროვილი პრობლემები ბაკურ ბიანში და რაიონის რესურსი კი არა, მე მგონი არ ვიცი, თბილისიდანაც რო ჩართულიყო რესურსი, ისიც ვერ უზრუნველყოფდა ნარჩენების გატანას. იმდენი ადამიანი იყო ამ პერიოდში, წარმოუდგენელი იყო, თუმცა ჩვენ უკვე სიპი მარტიდან ქმნის მოგეხსენებათ სამსახურებს და მათ შორის იქნება დასუფთა სამსახური. მადლობა. ქაბატონო, კაი, ინფიცირების მატებასთან ერთად კოვიდის პერიოდში გვიწევს ცხოვრება. საინტერესოა, რამდენად არის დაცული ის რეგულაციები, რაც თქმა უნდა ქვეყანაში მოქმედებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ აღინიშნა, რომ თუნდაც პირბადის გამოყენების მაჩვენებელი საკმაოდ დაბალი არის დაბაში. მოგახსენებთ ამ საკითხზეც. Ну მოგატყუებთ ახლა, რომ ქუჩაში რომ დავდივარ, ადამიანის უმრავლესობა პირბადი დადის, ნამდვილად ვერ გეტყვით ამას, თუმცა რეგულაციები მკაცრად კონტროლდება სასტუმროებში და კვების ობიექტებზე, იმიტომ ვერც ერთ სასტუმროში და ვერც ერთ რესტორანში ან კაფეში ვერ შეხვალთ თუ არ აჩვენეთ მწვანე პასპორტი ან ტესტი, თუ არ გაქვთ გაკეთებული 24 საათში. ეს ნამდვილად კარგად კონტროლდება. ის რომ ახლა ვთქვათ, რომ დღეს არის ის ბაკურიანში აი დიდი აფეთქება და რა ვიცი ხა ზოგი დღეს გვირეკავდა და გვეუბნეოდა გავიგეთ რომ წითელ ზონა ცხადდება, ესეთი სიტუაცია ნამდვილად არ არის. აფეთქება იყო სპორტულ სკოლები ბაკურიანში, ამ პერიოდში არის სპორტ სკოლები გახსნილი, სადაც ჩამოყავთ სხვადასხვა ქალაქებიდან ბავშვების დიდი რაოდენობა და იქ მოგეხსენებათ ბავშვები ამ რეგულაციებს ვერ იცავენ და მანდედან აფეთქდა რამდენიმე სპორტ სკოლიდან. დანარჩენი ეხა რო გითხრათ აი სასტუმროებში რომ შევდივარ და სტატისტიკას უყურე, ესეთი დიდი აფეთქება ნამდვილად ბაკურიანში არ არის, რომ რაღაცა განგაშის ის იყოს ეს ნიშანი, რომ აი თქვათ რაღაც სასწაული ხდება. ვერ ვიტყოდი ამას დღეს მდგომარეობით. განსაკუთრებით ზამთრის სეზონზე ეს არის საპარკინგე და საპარკინგე სივრცეები და საცობების პრობლემა, რომელიც წელსაც ფიქსირდება. რა გეგმები არსებობს სამხრივ, რაი როგორ ხედავთ, როგორ უნდა მოხდეს კურორტის სამხრივ განმუხტვა? ესე იგი, მოგახსენებთ, რომ საცობების პრობლემა ბოლო წლებია არის აი გამოკვეთილი, შეიძლება ითქვას, პრობლემებს შორის, იმიტომ რომ არ არის საპარკინგო სივრცეები, თუმცა წელს
გაკეთდა რამდენიმე საპარკინგე სივრცე და ამას უნდა მოყოლო და საზოგადოებრივი ტრანსპორტის უკვე გაშვება ბაკურიანის ტერიტორიაზე. წელს ჩვენ ვერ გავაკეთეთ ეს იქიდან გამომდინარე, რომ არ არის მოწესრიგებული ავტობუსის გაჩერებები, ვერ მოესწრო ნიშნულების გაკეთება და დამატებით ამ საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაშვება ბაკურიანში გაათმაგებდა კიდე საცობებს და გამოიწვევდა ადამიანების უკმაყოფილებას. სამომავლოდ იგეგმება, რომ იმოძრაოს ბაკურიანში, მთელ ბაკურიანში ეს მარშრუტებიც გვაქვს უკვე გაკეთებული საზოგადოებრივ ტრანსპორტმა და მანქანების უმრავლესობა გაჩერდეს საპარკინგე სივრცეებზე. მაგრამ მე ვთვლი, რომ საპარკინგე სივრცეები უნდა იყოს ძალიან კარგ ლოკაციებზე შერჩეული და გამართული, უნდა იყოს განათებული, უნდა იყოს ვიდეო კამერები დამონტაჟებული, რომ ადამიანებმა თამამა და თავისუფლად დატოვოს თავისი პირადი ავტომობილები და ისარგებლონ საზოგადოებრივი ტრანსპორტით. ნუ ეს წელს ვერ მოესწრო, მაგრამ შემდგომში ვთვლი, რომ ეს იქნება ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი საცობის პრევენციისთვის. საცობს იწვევს კიდე ზაფხულის საბურავებით მოძრაობა. ვთვლი, რომ ეს კანონის დონეზე უნდა იყოს აყვანილი ეს რეგულაცია, რომ აიკრძალოს ზამთრის პერიოდში, განსაკუთრებით ზამთრის კურორტებზე, სათხილამურო კურორტებზე ზაფხულის საბურავებით გადაადგილება. ეს იქნება პრევენცია საცობების, საპარკინგო სივრცეების კეთილმოწყობა და ზაფხულის საბურავებით აკრძალვა. ეხლა იმ პრინციპში საზოგადოებრივი ტრანსპორტზე უნდა მეკითხა და ნაწილობრივ გამოცეთ პასუხი. აქვე ჩაგეკითხებით, არის ძალიან დიდი ინტერესი არის ხოლმე კუკუშკას მატარებელთან დაკავშირებით, რომელიც წელს არ მუშაობს. მაინტერესებს, აი თუ უნდა ელოდნენ დამსვენებლები კუკუშკას ამუშავებას. მოგახსენებთ, მე დავინიშნე თუ არა ამ პოზიციაზე, უფრო სწორად მოვალეობას ვასრულებდი, მე მქონდა რაღაცა ჩემი გეგმა, რითაც უნდა დამეწყო ბაკურიანში ეს ჩემი საქმიანი მოღვაწეობა, ესე დავარქვენ და პირველ პუნქტად მონიშნული მქონდა ზუსტად კუკუშკას საკითხი, იმიტომ რომ კუკუშკას წელს თუ არ ვწდები 125 თუ 120 წელი შეუსრულდა, ეს ვთვლი, რომ სამვიზიტო ბარათი, როგორც ჩვენი რეგიონის, ასევე ჩვენი რაიონის, ბორჯომის მუნიციპალიტეტის და ყველა ტურისტი სვავს ამ კითხვას, რომ თუ შემიძლია ვიმოძრაო ბორჯომ ბაკურიანის მიმართულებით კუკუშკით. ამიტომ მე ეს დავაყენე ეს საკითხი და უკვე ჩართული არ რკინიგზის დეპარტამენტი გამოაგზავნეს თავიანთი წარმომადგენლები ბორჯომში და ხდება ამ პროექტის დამუშავება, რომ უახლოეს მომავალში გაკეთდეს ძალიან ცივილური ევროპული სტანდარტის ვაგონები. მოხდეს აგრეთვე რელსების თვითონ დათვალიერება, თვლი რომ რეაბილიტაცია დაჭირდება მასაც, რომ კუკუშკამ უფრო სწრაფად იმოძრაოს. დღეს ბორჯომი ბაკურიანში, სადღაც კუკუშკა უნდება 3 საათი და თვლი რომ რაღაცა იქ თუ გაუმჯობესდება ეს ტექნიკურად, უფრო ადრე შეძლებს ტურისტი ბაკურიანამდე ამოსვლას. ეს არის ულამაზესი მარშრუტი, ერთ-ერთი დასამახსოვრებელი მარშრუტი ბორჯომ ბაკურიანის გზა. კაბატონა, ველოდეთ უახლოს მომავალში უკვე ახალ კუკუშკას. დიახკისმენ. კაბატონა ეკატერინე, აი თქვენ როგორც ბაკურიანის განვითარების აგენტოს ხელმძღვანელი, ალბათ დაინტერესდებით როგორ მიმდინარეობს, ასე თქვა, სხვადასხვა სახის მშენებლობები ბაკურიანის ტერიტორიაზე. გასულ წელს აუდიტის ანგარიშიც მოხდა ეს საკითხი, რომ ძალიან ბევრი უნებართო და უკანონო მშენებლობები მიმდინარეობდა ბაკურიანში. საინტერესოა, როგორი მდგომარეობა არის დღეს და რამდენად ეფექტურად რეგულირდება ეს საკითხი, იმიტომ რომ რამდენიმე 10,000-ობით, ასე ვთქვათ, კვადრატული მეტრი მშენებლობაზე იყო საუბარი. როგორ ხედავთ, ასე ვთქვათ, ბაკურიანის განაშენიანების გეგმის საკითხს? ეს არის ყველაზე მტკივნეული საკითხი, არა მარტო ბაკურიანისთვისაც, ვინც სტუმრობს ბაკურიანს და გულშემატკივრობს ბაკურიანს და მათ შორის მეც, იმიტომ რომ მე ვარ ადგილობრივი და ეს ყველაზე სენსიტიური თემა ჩემთვის, იმიტომ რომ ბაკურიანი განაშენიანებულია ძალიან ქაოტურად. ეს რაც ხდება ბაკურიანში, ეს არის წარმოუდგენელი ყველასთვის ნახევარი ბაკურიანი არის ბეტონად ქცეული.
ბაკურიანში ჩამოდის დამსვენებელი, იმიტომ რომ ის თქვა სუფთაჰაერი იყოს ბევრი რეკრეაციული ადგილი და გადაადგილდეს თავისუფლად. ჩვენ სამსახურს უკვე სიპს, მოკლედ სიპი მუშაობს ამ საკითხებზე, რომ სადღაც მარტი აპრილიდან ჩვენ გავუწიოთ მონიტორინგი ჩვენი სამსახურებით, ჩვენ გვეყოლება როგორც ზედამხედველობის სამსახური, ასევე ინფრასტრუქტურის სამსახური და ჩვენ გავუწიოთ ამ საკითხებს სრულად მონიტორინგი, რაც აქამდე იყო. მაგრამ ამას გვირდებით, რომ შემდგომ, რაც ჩვენ სიპს გადმოეცება ეს უფლებამოსილებები, არ არსებობს რომ მოხდეს ან უნებართო, ან კანონის დარღვევა, ან კოეფიციენტის დაცვა არ მოხდეს, იმიტომ რომ ეყო ეს აღწევლები ბაკურიანს დამახინჯდა, აქედან გამომსაკითხებს და მე ვიტყოდი კიდევ, რომ აუცილებელია ადგილობრივ დონეზე მოხდეს ყველა ნებართვის და ყველა რეგულაციის შემუშავება და გაცემა. ეს იქნება რაღაც ალბათ ხო დეცენტრალიზაციის კიდე 1%. რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო, სივრცითი მოწყობა უნდა იყოს ჩართული ამ პროცესებში, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილება უნდა ადგილობრივ დონეზე. მე ბევრად მეტად ვხდებით ამა თქვენ პრობლემას, ეს ვიზუალურადაც ჩვენთვის ბევრად უფრო ნათელია, ამიტომ რაც მეტად ჩართული იქნება ადგილობრივ ხელმძღვანელობა და ხელისუფლება ყველა ამ პროცესში, ასეთ სავალელო შედეგებს უფრო მეტად ავცდებით. მადლობა. საინტერესო, თქვენ როგორც ახალი ხელმძღვანელი ბუნებრივია გეკნებოდ რაღაც გარკვეული ხედვა და გეგმები. საინტერესოა, თუ მოხდა ასე ვთქვათ სააგენტოს დაკომპლექტება, თუ განხორციელდა რაიმე საკადრო ცვლილებები, რამდენი პირი არის დასაქმებული სააგენტოში და ძირითადად აი რა უფლებამოსილებებს ინაწილებენ ეს ადამიანები. კი ბატონო, მოგეხსენებათ, რომ სააგენტოში დღევანდელი საშტატო ნუსხა, რასაც მოიცავს, ეს არის უნდა დასაქმდეს 100 ადამიანამდე მინიმუმ, თუმცა შესაძლებელია ეს ჩვენი რეალობიდან გამომდინარე საშტატო ნუსხა ან გაიზარდოს და ან შემცირდეს. ამ წუთში სიფში დასაქმებულია სულ 18 ადამიანი, მოადგილე დაინიშნება უკვე კონკურსი ჩატარდა მომდევნო კვირაში და შემდგომ უკვე ჩვენ დავიწყებთ მთლიანად ადმინისტრაციული სამსახურის დაკომპლექტებას, ტრანსპორტის სამსახური ნაწილობრივ დაკომპლექტებულია, დავიწყებ დასუფთავების სამსახურის დაკომპლექტებას და უკვე შემდგომ თვეებში გვექნება ჩვენი ზედამხედველობის და ინფრასტრუქტურის სამსახური. როგორც გითხარით, სულ სიფში დასაქმებული იქნება დაახლოებით 100 ადამიანი და ვთვლი, რომ ეს რაოდენობა ადამიანებისა სრულად უზრუნველყოფს ბაკურიანში ამ სამსახურების კარგი მუშაობის ეფექტს. ესე მგონია, იმიტომ რომ აქ ყველაზე დიდი პრობლემა ეხა გითხარით უკვე არის ნარჩენების გატანა, მაგრამ ის რესურსი, რომ დასუფთავების სამსახურში უნდა დასაქმდეს 30 ადამიანი, ვთვლი, რომ აბსოლუტურად უზრუნველყოფს ბაკურიანში ამ სამსახურს, რომ კარგი შედეგი იყოს. მე ჩემი პროექტი ია ძალიან ამბიციური და ვთვლი, რომ განხორციელებადი, რომ მოხდეს ამდენი ურნის ჩანაცვლება მიწისქვეშა ურნებით. ეს იქნება საპილოტო ჩვენ რეგიონში, ეს არის თბილისში, ვაკეში არის გავსი რამ გაკეთებული და ბათუმში მონტაჟდება 3 ტონანახევრიანი, 4 ტონიანი მიწისქვეშა ურნები. ამაში ჩაერთვება ბიზნეს სექტორი, სიპიც, მუნიციპალიტეტიც, რომ ბაკურიანი გავანთავისუფლოთ ურნებისგან. ამ წუთში 400 ურნამდე გვიდევს ბაკურიანში, მაგრამ არ ყოფნის და ვთვლი, რომ ორჯერ 400-იც რო დაემატოს, ესეც არ ეყოფა. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანი გამოსავალი, რომ ეს მიწისზედა ურნები ჩანაცვლდეს მიწისქვეშა ურნებით. ეს არის ცივილური, ეს არის კომფორტული და ეს არის მომავალი ბაკურიანი. და ჩვენი გადაცემა ბოლოსკენაც აღვიყვანოთ. უკვე საინტერესოა, როგორ მიმდინარეობს ევროპის ახალგაზრდული ზამთრის ოლიმპიადისთვის მზადება, რა ეტაპზეა ეს სამუშაოები და ასე ვთქვათ, რა გეგმა არსებობს 2022 წლისთვის. კი ბატონო, ამჟამად ჩვენ 22 წლის თებერვლის ბოლოს, 2022 და მარტის დასაწყისში 6 მარტი 22-ის შემდეგ აქვს უკვე 23 წელს სოფლიო ჩემპიონატი და
25 წელს ევროპის მსოფლიოს ჩემპიონატი გვაქვს ჩასატარებელი. მუშაობა მიმდინარეობს, მე სულ ორი დღის წინაც ვიყავი ამ კომისიაში ჩართული და გავდიოდი სხვადასხვა საკითხებს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ბაკურიანის და ზოგადად ბორჯომის და რეგიონის პოპულარიზაციის ამაღლების კუთხით, ამაში უნდა ჩავერთოთ ყველა, როგორც მედია, ასევე სოციალური ქსელები. მოხდება ამის ძალიან დიდი გარეკლაც და ამაზე ვისაუბრეთ ბევრი. და ეხლა პირველ ეტაპზე, ესე იგი, ჩასატარებელი გვაქვს თებერვალ-მარტში ეს ჩემპიონატის ეტაპი, მსოფლიო ჩემპიონატის ეტაპი. და შემდგომ უკვე მომემზადებით 23 წლისთვის, მაგრამ 25 წლისთვის ძალიან დიდი ბიუჯეტია გამოყოფილი, სადღაც 80 მილიონი ევრო, რომელიც ძლიერად მოხმარდება ბაკურიანში, როგორც სათხილამრო კუთხით ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ასევე ზოგადად ინფრასტრუქტურულ პროექტებს. მადლობა. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს მიუახლოვ და საუბრობდით, როგორ მიმდინარეობს ზამთრის სეზონი ბაკურიანში, რა საჭიროებები და პრობლემები არსებობს ადგილზე. ამ საკითხებზე სასაუბროდ გვერთვებოდა ბაკურიანის განვითარების აგენტოს ახალი ხელმძღვანელი ეკატერინე ორგუჯონკიძე. მადლობა, ქაბატონა ეკატერინე, კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრისთვის. და მადლობა თქვენ ინტერესისთვის და ყოველთვის მზად ვარ ვითანამშრომლოთ და მოგაწოდოთ ინფორმაცია. მადლობა, გემშვიდობები.